Tahle Sakartvelo Rusetis molaparakebebis akhali formati da pirveli ofitsialuri audientsia Zura Babashidzise da Grigori Karasinis shekhodra Shveitsariashi chota khnis cin dasrulda Sakartvelos premier-ministris zarmomadgnis pirveli komentari Ženevidan spetsialurat kronikistvis. Ეს იყო ამ სახის პირველი კონტაქტი საქართველოსა და რუსეთის ფედერაციის ოფიციალურ წარმომადგენლებს შორის, რომელიც გამართა საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და რუსეთის პრეზიდენტის უშუალო მითითებით. Შეხვედრა გამართა ჟენევის გარეუბანში. Აღნიშნეთ, რომ ჩვენ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობები ფაქტობრივად ჩიხშია მოქცეული. Და საჭირო ამ ჩიხიდან გამოსავალის ძიება. Შევთანხმდით, რომ გარკვეულ თემებზე ვერ თანხმდებით. Ამიტომ დასაწყისისათვის სასაუბროდ განსაზღვრეთ ისეთი თემები, როგორიც არის სავაჭრო ურთიერთობები, ჰუმანიტარულ-კულტურული კავშირები და რეგულარული საავიაციო მიმოსვლის აღდგენა. Მოვილაპარაკეთ, რომ დიალოგი ამ ფორმატით გაგრძელდება. Regulierul s-a pus jos de.